პროკურატურის მიმართ საზოგადოების ნაწილი გურამ არის განწყობილი არც ისე დადებითად. ამაზე მეტყველებენ ის კვლევები, რომელებიც ტარდება ბოლო წლების განმავლობაში. რა არის ამის მიზეზი და რა არის გამოსასწორებელი თქვენი აზრით? მოგესალმებით, მივესალმები თქვენს მაყურებელს და მადლობა საეთერო დროის დათმობისთვის. ნამდვილად, პროკურატურის სისტემა ერთ-ერთი მნიშვნელოვანი, უმნიშვნელოვანესი მართლმსაჯულების უწყება არის ქვეყანაში, თუმცა სამწუხაროდ ამ უწყებას დღემდე არ აქვს იმ ხარისხის ნდობა ქვეყნის მოსახლეობაში, რომელსაც თითოეულ ჩვენგანი ვისურვებდით. მიხედავთ იმისა, რომ პროკურატურაში ბოლო წლებში არაერთი რეფორმა გატარდა და მუდმივი რეფორმის პროცესში არის პრინციპში ეს უწყება, შეიძლება ითქვას, წყებული თქვა 2012 წლიდან, როცა იუსტიციის სამინისტროს შემადგენლობაში იყო არსებითად ეს სამსახური, შემდგომ ეტაპობრივად ნელ-ნელა პროკურატურა ყალიბდებოდა აი დამოუკიდებელ იუსტიციის სამინისტროსგან გარდა. კონკრეტულად რა რეფორმები გატარდა და იყო თუ არა ეს იმისთვის, რომ უპასუხოს ევროკავშირთან ნაკისრ ვალდებულებებს ამ უწყებამ? ერთ-ერთი ვალდებულებაც პრინციპში ასოცირების დღის წესრიგით გათვალისწინებული იყო ნამდვილად პროკურატურის ინსტიტუციური დამოუკიდებლობა და ჩვენ თუ შევხედავთ მთელ ამ რეფორმებს, თავარ მიზნად სწორედ ეს გასდევდა, რომ პროკურატურა გამხდარიყო უფრო მეტად დამოუკიდებელი ინსტიტუტი. და ერთი შეხედვით დღეს ნამდვილად გენერალური პროკურატურა აღარ არის ისეთი მჭიდრო დაკავშირებული აღმასრულებელ ხელისუფლებასთან და კონკრეტულად იუსტიციის სამინისტროსთან, როგორც იყო 2012 წლამდე. ეს ნამდვილად ასე არის, მაგრამ უშუალოდ გენერალური პროკურორის შერჩევა დანიშნვის წესი ისეთი პრობლემური არის, რომ აი ამ წესებით უკვე გავლენა შეიძლება იქონიოს მთლიანად პროკურატურის ინსტიტუციაზე, იმიტომ რომ პოლიტიზირებული გენერალური პროკურორი, რომელზეც პოლიტიკური გავლენები შეიძლება არსებობდეს, საბოლოო ჯამში მთლიანად სისტემაზე შეიძლება იქონიოს გავლენა ასეთმა გენერალურმა პროკურორმა და მთლიანად უწყების საქმიანობის პოლიტიკურ ნეიტრალიტეტს შეიძლება შეექმნას საფრთხე. კიდევ ერთი მნიშვნელოვანი რეფორმა, რაც ბოლო წლებში გატარდა პროკურატურის სისტემაში, ეს არის საპროკურორო საბჭოს შექმნა და სწორედ საბჭო უნდა ყოფილიყო მთავარი გარანტორი აი ამ უწყების პოლიტიკური ნეიტრალიტეტის, ეფექტიანობის და ასე შემდეგ. მაგრამ საბჭოს შემადგენლობასაც რომ შევხედოთ, იქ პოლიტიკური ელემენტებისგან საბჭო მთლიანად თავისუფალი არ არის და პირიქით საბჭოზე არსებითად შენარჩუნებული არის პოლიტიკური გავლენები, ამიტომაც საპროკურორო საბჭოც ერთის მხრივ ვერ არის პოლიტიკურად ნეიტრალური ინსტიტუცია თავისთავად და მეორე თვითონ საბჭოს ფუნქციები ძალიან მოკრძალებული არის იმისთვის, რომ აი ამ გენერალური პროკურორის ფაქტიურად შეუზღუდავი ძალაუფლება დააბალანსოს რაღაც ფორმით და რეალურად მართლაც ეფექტიანი და გამოუკიდებელი იყოს. სწორედ საკადრო პოლიტიკასთან დაკავშირებით მინდა კითხო, თქვენი აზრით ერთ-ერთი მნიშვნელოვანი ფაქტორი სწორედ საკადრო პოლიტიკა იმისა, რომ საზოგადოების ნდობის ხარისხი დაბალია პროკურატურის მიმართ? მე გავიხსენებდი ასევე შემთხვევას, როდესაც ირაკლი შოთაძე გადადგა თანამდებობიდან, შემდეგ კი ამ თანამდებობაზე კვლავ ირაკლი შოთაძე წარადგინეს. ესეც შეიძლება განვიხილოთ საკადრო პოლიტიკის მიმართულებით ერთად მნიშვნელოვანი შემთხვევად. Yeah, საკადრო პოლიტიკა თავისთავად შეიძლება წარმოადგენდეს ერთ-ერთ გამოწვევას, მაგრამ აი მეორე საკითხი, რაც თქვენ ახსენეთ, ნამდვილად არის ერთ-ერთი მთავარი პრობლემა, ვინ იქნება გენერალური პროკურორი და ირაკლი შოთაძის ჯერ წასვლა და შემდეგ დაბრუნება ამ თანამდებობაზე. პრინციპში ბევრი კითხვა დატოვა საზოგადოებაში, თუ ეს ადამიანი იმსახურებდა თანამდებობაზე ყოფნას, რატომ გადადგა თავის დროზე, იმიტომ რომ მას შემდეგ ამ კონკრეტულ საქმეში არსებითად არაფერი არ შეცვლა, რაც ირაკლი შოთაძემ დატოვა უწყება, ხომ? შემდეგ აი იმ მთავარ მოვლენებს, რასაც მოყვა, ხომ, ირაკლი შოთაძის პოსტიდან გადადგომა, ჩვენ ნახეთ საპარლამენტო კომისია შექმნილი კონკრეტულად ხორავოს ქუჩის საქმეზე და იქ გამოვლინდა უმძიმესი სისტემური გამოწვევები, რომელიც არსებობს როგორც საგამოძიებო უწყებებში, აგრეთვე პროკურატურაში, ხომ? აი ამ სისტემურ გამოწვევებს და პრობლემებზე სამწუხაროდ ამ დრომდე არ არის არსებითად კმედით ნაბიჯები გადადგმული და კვალიფიკაციასთან დაკავშირებული გამოწვევები, ინდივიდუალური პროკურორების როლთან და მათ დამოუკიდებლობასთან დაკავშირებული გამოწვევები. ზუსტად ამასთან დაკავშირებით მინდოდა მეკითხა, აი გახმაურებულ საქმეებთან დაკავშირებით ხშირად ამბობენ ხოლმე საზოგადოებაში, რომ პროკურატურამ ესა თუ ის საქმე ბოლომდე ვერ გამოიძია რეალურად მათ კვალიფიკაციას და პროკურატურის თანამშრომლების კვალიფიკაციას აყენებენ ხოლმე ეჭქვეშ. ამ კუთხით რამდენად გვაქვს პრობლემა? ერთია სისტემის მოწესრიგება, მეორე კი უკვე არის კადრების კვალიფიკაციის პრობლემა, რაც არა მხოლოდ ამ სფეროში, არამედ ზოგადად საქართველოში პრობლემაა. დგას თუ არა მწვავედ ეს ამ სფეროშიც? ხო, პროკურატურაში შეიძლება ითქვას, რომ პროკურატურა ერთ-ერთი ის სამართალდამცავი უწყება არის,
სადაც კვალიფიკაციის პრობლემა შედარებით ნაკლებად დგას. აი თუ კი იგივე შინაგან საქმეთა სამინისტროს საგამოძიებო დანაყოფებთან გავაკეთებთ შედარებას, ბევრად უფრო ნაკლები სიმწვავის არის პროკურატურაში ამ კუთხით პრობლემა. აქ მთავარი არის პოლიტიკური ნეიტრალიტეტთან და ზოგადად პოლიტიკური ნების არსებობასთან კონკრეტული საქმეები იყოს გამოძიებული ან პირიქით არ იყოს გამოძიებული და ამის მაგალითი ძალიან ბევრი არის, ხომ? რომ დავიწყოთ იგივე ავგან მუხთალის საქმის შემთხვევით, ხომ? ეს საქმე შეიძლება რთულად გამოსაძიებელი იყოს, მაგრამ აქ მთავარ პრობლემას წარმოადგენდა პოლიტიკური ნების არსებობა, რომ რეალურად საქმე გამოძიებულიყო. იგივე შეიძლება ითქვას დღეს მიმდინარე არაერთ საქმეზე, სადაც პირიქით შეიძლება საუბარი, რომ იქ პოლიტიკური მოტივებით და პოლიტიკური ნიშნით შეიძლება ხდებოდეს ადამიანების მიმართ სამართლებრივი დევნის წარმოება და კარტოგრაფების საქმე ამისი ერთ-ერთი ნათელი დადასტურებაა, სადაც რეალურად რომ ჩავხედოთ საქმეს მტკიცებულებების თვალსაზრისით არის ძალიან პრობლემურია საქმე და დასაბუთებულობა აკლია მნიშვნელოვნად ამ საქმეს, მაგრამ პროკურატურა პირიქით ძალიან დიდი რუდუნებით და წარმატებით აკეთებს ახორციელებს ამ ადამიანების მიმართ სამართლებრივ დევნას.